დალოქეს საახერხი მიუხედავად იმისა, რომ წარმოქმნით ყველა დოკუმენტები, რომელიც ლეგალურად გვაძლევს უფლებას მუშაობის. დალოქეს ახლა იღებენ დოკუმენტებს, სამომავლო არიან სასამართლოს განჩინებით, მაგრამ განჩინების მოცემაზე, ასლის გადაცემაზე უარსაცხადებს გამომძიებენ. განჩინება თუ რის საფუძველზე მოხდა, რატომ მოხდა ჩვენ ორგანიზაციაში, რომ გავერკეთ უბრალოდ, ან გასაჩვენებს უფლება გვაქვს ბოლო-ბოლო და გავასაჩვენებს, რომ რაღაც განჩინებას რაც წამაკითხეს, იქ რაღაცა ქთამის მუხლზე, სახელმწიფო მოხელისმიერ დანაშაულზე მუხლებია მიტებული, რომ თანაც შეპესა თავს არანაირი შეხება არ აქვს.